ჩემი თკავა ის არის ნაწერები საკარა საცკაჩველებთი საკაცრომე სხვავა მე სხვავა რადგან ჩემი ძმა კაცები სხვავა სანამ თუ კავალ ჩემი თკავა ის არის ნაწერები საკარა საცკაჩველებთი საკაცრომე სხვავა მე სხვავა მე სხვავა ასეთ თქმის რომ დაფუკეტეს ნარაბები თითქმის საკუნთვის რომ პრობლემებს გვიქმის bitch please გახსოვდეს რომ ამუხა მე პრაიმებს დროს მოვიდა დაიმენსოს გიხურებ ლაიკე ბოს ზეპი ცვება ლოუ აი და ლოუში მოვიდესო ო გაიზა თომ არ მოუშვი დოუში რამ გაგაპორო და შესუკა იწუ წინ კიდევ წინ კიდევ სვა და ფუკა მე გაშენალიცი ეს ფერო რამ დემტროხა თუ პაკს იდევ სადე სუკა თუ კატუ მის უკანს დუმან რომ გაიგებ მაშინ მიხვდები და შეიძლება ნახონა ტერიტუკი ne mokali ratomateni me da cetmetia tremte matserat sta i khacha ta cheta mocheri ta primoche sam proche bistrancho darche sunzu da darche mit da volta u pravo sta i maxume rome sova me sova me sova et kan chem tsu ka tsu bis sova sana tu ka volche mit ka va e sari sta tsede tu sa kara sa tska chule ti sa ka rome sova me sova me sova et kan chem tsu ka tsu bis sova sana tu ka volche mit ka va ეს არის ნაწერები საკარასაც გაჩვენებდი საკეთ რომ მეცხობარ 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 თქვენი მორჩილი და მონა ამბობს რომ უკვე დროა დედის წუნა პეხოს ხოდა Parikao paakcios modat Radgana atzak modnike biumate benchmas Koni atrom klas, nian meki bata chas Yara punchline nur bas, kalvu geteb da vichmar Darat saron dat kwan Neli var, noli var, kveli var, gori var Bevri istoria, joria, jori Bevri amogis menia, sorry, gonia Da vizakar uche, dal da utri Ale bgoni bashe namaz rebit Niso dezu el moduri magremi Arak bitrial snirchemnia Pankari vatrial odatu dadgeba momenti roca რიტმების მაგიურად მე მუშტების როლა მომიწევს მზადვარ და გეტყვი მე არც ერთი გამიჭირდება და მე მოგიწნავ რეპს მე პატრონე ჩაუდეს ამ ნაწერებს ხრამთან გომინების მიერ ოპონენტს სადიყოლებ მაგრამ ჰაერში მე მოკლავ ჩემი გესლი ვისაც მოუნდა ამის თქმა სიტყვა უბრალოდ სიტყვა მთავარია რიტმი მაშინ მე მომინდა ვაჩვენო თუ მე რა მნიშვნელობით მეტა კონსტრუქციებში ვაჩენმა თერითმას ისე წარმოვადგენ როგორც ლირიკას როგორც გეგე პოეტრი underground fuck chill hip hop saka თუ არ აღიარე სული ვაზროთა რაპერს ამბობს ეს უფრო არის შური არავის უხრი თავს როგორც ჩემი ძმა ბარა თუმცა არ ვიჩენ სიფრთხილეს ჩუმად ყოფნა კმარა მენდე მე მომაქვს საჩუქარი შენთვის მე დღეს გაჩვენებ პრეგანსხოვება ჩვენში მე შენ კარგს გირჩევ შენ კიდე რატომ ღაც მერჩი მე კომპლევა როგორ ვიბრატორებს ვაწყობ ჩერში შენ კი მგელი ხარ მთელ პარტიას გაჩუქებ მგელო და კარგად გავა ესტრო იქნება ესრო რადგანაც შენ ხარ კესო პესო სავით ოპერიცე სავით სადუმიშვილი სავით ბიჩ ძვენი არ და კარგო არსად ჩემი მოტივაცია თქვენი თან განსხვავებით კუპიურა არ ყოფილა მე არასდროს რუსთაველისთვის არ გამირებ ალსარველი შემოსავალს და გეტყვი მიჯობს თავად რუსთაველი ვიგრძნო ხელოვნებისთვის უნდურად არ თქვენ კულტურას და ვერ ამჩნევ თუ ყურმა ან ვითარებთ ამ ყურმა გეტყვით არც ერთს მოგიტანათ პროგრესი ეს უფრო იყო პროგრესირი თქვენ უნდა იმუშავოთ ბორდელში თქვენ ვერ იქნებით ფენომ სიმი რადგან ჩემი ძმა კაცები სლავა სანამ თუ კავალ ჩემი თკავა ეს არის ნაწერები საკარასაც გაჩვენებდი საკაცრო მე სხვავა მე სხვავა რადგან ჩემი ძმა კაცები სლავა სანამ თუ კავალ ჩემი თკავა ეს არის ნაწერები საკარასაც გაჩვენებდი საკაცრო მე სხვავა მე სხვავა მე